Გამოდონი მაგდა მაგრაძე აწლეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი და ქუთაისის უნივერსიტეტის კანცლერი გახლავთ ჩვენი განაცემის სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო მაგდა. საღამოშვიდობის. გილოცავთ ახალ წელს ძველი. ქართველებს ხო იცით გვიყვარს ბევრი დღესასწაული და რაც ძალიან კარგია, მიმომწონს. მრავალს დაესწარით. დიდი მადლობა, მეც გილოცავთ. ჩვენ ერთი კვირის განმავლობაში ვსაუბრობთ ბიძინა ივანიშვილის ღვაწლზე, როგორც პოლიტიკურ მემკვიდრეობაზე, ისე საქველმოქმედო ღვაწლზე. რა თქმა უნდა, მიზეზი ისაა ის, რომ ეს კაცი ტოვებს საჯაროობას, პოლიტიკას, ზოგადად საჯაროობას და ჩვენ უბრალოდ ვალდებული ვართ, რომ მასზე ვილაპარაკოთ და როგორც შეგვიძლია მადლიერება ისე გამოვხატოთ მისდამი. დავიწყოთ თქვენი შეფასებით, თქვენ გაქვთ უშუალო კავშირი მის ხელმოქმედებასთან, მის აი ამ ღვაწლთან, რომელზეც ვისაუბრეთ. რა არის ეს საქართველოსთვის, გნებავთ განათლებისთვის, არა მარტო განათლებისთვის, არამედ ზეპირად ვიცი ბევრი რამ, იმიტომ რომ მიმუშავე ამ თემაზე წლების განმავლობაში. რა არის ეს თქვენი აზრით? რა გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, რა დატოვა? ყველა ქვეყანაში არის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდები, რომლებიც ამა თუ იმ ქვეყნის განვითარებაში ძალიან დიდ როლს თამაშობენ და მე ვიტყოდი, რომ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართულ, რომელიც ივანიშვილმა 1995 წელს დააფუძნა, ძალიან სერიოზულ საქმეს ეწევა დღეს საქართველოში და ქველმოქმედებით გვაჩვენებს თუ რამდენი სიკეთის შექმნა შეუძლია ერთ ადამიანს, ერთ ოჯახს იმისთვის, რომ მისი სამშობლო უკეთესი გახდეს და განვითარდეს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ეს რეალურად გახლავთ ერთადერთი ფონდი, რომელმაც საქართველოში ამ ზომის ინვესტიცია ჩადო გრანტის სახით. გრანტები, რომლებიც ამ ფონდმა გასცა ჯამში დღეისათვის 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღემატება, ამას ემატება გრანდიოზული ახალი პროექტის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის 1 მილიარდი ევროს დაფინანსება, რომელსაც ფონდი ქართულ გაიღებს და რეალურად დღეს ჩვენ საქართველოში ასეთი ზომის ფონდი, რომელიც თითქმის ყველა სექტორს აფინანსებს და უზარმაზარ დახმარებას უწევს ჩვენს ქვეყანას არ გვაქვს. მე ფონდ ქართულთან შეხება მაქვს 2017 წლიდან, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მიერ დაფინანსებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტის 1000 წლების გამოწვევის კომპაქტის გუნდის ხელმძღვანელი გახდით და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ საქართველოში შემოვიყვანეთ ამერიკული სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ამერიკული განათლება არ არის უფასო და საქართველოში ბაკალავრიატის 6 ამერიკული საგამოთმობო პროგრამა დაინერგა და 700-მდე სტუდენტი სწავლობს ამ პროგრამაზე და 2017 წელს შეიქმნა ესეთი გამოწვევა, რომ საჭირო იყო სტიპენდიების პროგრამის შექმნა და სოციალურად დაუცველი და ასევე იმ ოჯახებიდან წამოსული სტუდენტების დაფინანსება, ვისაც არ ჰქონდა საშუალება, რომ სწავლა დაეფინანსებინა. აღსანიშნავია, რომ ჩვენ მივმართეთ თითქმის ყველა ბიზნესმენს, ყველა, ასე ვთქვათ, კერძო სექტორის წარმომადგენელს, ვინც იმ დროისთვის 2017 წელს საქართველოში ოპერირებდა და ჯამში დაახლოებით 3.2 მილიონი ევროს გრანტი, ასე ვთქვათ, ხელმოქმედება მოვიზიდეთ და აქ აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ ყველაზე დიდი დაფინანსება და მყისიერად გასცა ფონდმა ქართულ, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და 100-მდე სტუდენტი დღეს ამ პროგრამებში სწავლობს. ეს იყო ჩემი პირველი შეხება. აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის გარდა, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე 1 მილიარდი ევროს მასშტაბური პროექტი გახლავთ დღეს სრულად ბატონ ივანიშვილის ოჯახის მიერ დაფინანსებული. გარდა ამისა, ძალიან ბევრი პროექტი არის განხორციელებული და განსაკუთრებით მე განათლების სექტორზე გავაკეთებდი აქცენტს. ყველას მოგვეხსენება, რომ განათლება არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და განათლებული პროფესიონალი კადრების გარეშე ჩვენი ქვეყანა ვერ განვითარდება და ამიტომ განსაკუთრებით ჩემთვის მნიშვნელოვანია ის ქველმოქმედება, რაც ფონდმა ქართულ განათლების სექტორში გაწია და დღეისათვის 2000 წლიდან მოყოლებული თუ შევხედავთ, მხოლოდ აი ამ პერიოდს 800 მილიონი ლარი არის გრანტის სახით გაღებული განათლების სექტორში. ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ
ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი მნიშვნელოვანი ინვესტიცია, მნიშვნელოვანი პროექტია, ნამდვილად ასეთი რამ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში პანდემიის დროს ახალი უნივერსიტეტები ასეთი მასშტაბის არ იქმნება, მაგრამ არის ესეთი კრიტიკა, რომ რატომ თქვათ არ ვეხმარებით და არ დაეხმარა ფონდი ქართულ სხვა უმაღლეს საგამართლებლო დაწესებულებებს. ეს მცდარი აზრია, რადგანაც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის შექმნამდე ფონდმა ქართულ ჩადო ძალიან დიდი ინვესტიცია სხვა უნივერსიტეტებშიც და საგამართლებლო დაწესებულებებში, თქვათ, ავიღოთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომლის პირველი კორპუსი სრულად რეაბილიტირდა, ავიღოთ კონსერვატორია, ავიღოთ სამხატვრო აკადემია, ძალიან დიდი თანხები ჩაიდო ასევე ზოგად განათლებაში. ბევრმა არ იცის ის, რომ ფონდმა ქართულ დააფინანსა 30 საჯარო სკოლის სრული რეაბილიტაცია, დააფინანსა ყველა საჯარო სკოლის ინვენტარიზაცია, აღჭურვა და ძალიან დიდი პროგრამა იმის ნახტომი იყო ესეთი, მას გულისხმობთ, ხო? კი ბატონო. დიახ, უამრავი პროგრამები არის განხორციელებული განათლების სექტორში და ჩვენ არ ვსაუბრობთ ხოლმე ამ პროგრამებზე და მე პირადად ვფიქრობ, რომ საჭიროა საზოგადოება მიცოდეს, რაოდენ დიდია ის დაფინანსება, დახმარება და მხარდაჭერა, რაც ფონდ ქართულ გასწია, არა მხოლოდ განათლების, არამედ კულტურის, ჯანდაცვის, სპორტის და უამრავ სხვა სექტორში. ეს სამწუხარო ტენდენცია იყო რამდენიმე წელია, რაც პრინციპში ზედმეტი თანამდებობის გარეშე შემიძლია ვთქვათ, რომ ამ ტენდენციის ბოლოს მოღების ერთ-ერთი ინიციატორი პოზიტივიც გახდათ, როდესაც ეს ფეიკები, რომელიც იღვრებოდა, უპასუხოდ რჩებოდა მედიის მხრიდან. მე მახსოვს ესეთი ფეიკიც, როდესაც მაესტროს ჟურნალისტთან იჯდა ის რომ არის მერიის ხულიგანი ნაცთანამშრომელი, რომელსაც ხშირად სცემენ, დიდი ბოდიში ხაბეიშვილი, ხო? ხომაკრა დავახასიათე და თქვა რომ აბა ერთი თეთრი მაინც მითხარით თუ რითი დაეხმარა განათლებას ივანიშვილიო და ინფორმაცია არ ქონდა ჟურნალისტს და ზოგადად ჩვენ გავეცით პასუხი, მაგრამ მართლაც შეიძლება იმიტომ რომ ბიზნესის ქველმოქმედების ეს სტილი ჰქონდა, შეიძლება ბევრი სხვა რამის გამო არ იყო ეს ინფორმაცია, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა უფრო იოლად არის ეს საქმე, იმიტომ რომ დიდმა გრანდიოზულმა პროექტმა, როგორც არის, სადაც თქვენ კანცლერი ხართ, ამან ბევრად იმოქმედა. მახსოვს ჩვენ ვაკეთებდით მხილებებს, სადაც ოპოზიციონერები იძახდნენ, რომ ეს არ აშენდება, აქ ბაყაყების ყიყინია და ასე შემდეგ. რა ხდება ბაყაყების ყიყინის ნაცვლად? აი ეხლა კონკრეტულად რა ვითარება? მან ქუთაისის ტექნოლოგიურ არა, ქუთაისის უნივერსიტეტში. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი 2020 წლის ოქტომბერში ოფიციალურად გაიხსნა. Ყავს 300-მდე სტუდენტი, დაახლოებით 100 თანამშრომელი პროფესორ-მასწავლებელი, მათ შორის ყავს გერმანელი უცხოელი პროფესორ-მასწავლებლები. თანამშრომლობთ მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან. უკვე მზად არის 4 შენობა, რომელიც სრულად აღჭურვილია, სადაც ცხოვრობენ ჩვენი სტუდენტები და ადმინისტრაციული და აკადემიური პერსონალი. გვაქვს არაჩვეულებრივი აკადემიური შენობები, სადაც მიმდინარეობს სწავლება, ეს არის სრულად აღჭურვილი და ძალიან მაღალი დონის უნივერსიტეტი. მე ბევრ ორგანიზაციაში მიმუშავია და შტატებში ვსწავლობდი და პირადად მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვისწავლიდი ასეთ უნივერსიტეტში და ნამდვილად პრეცედენტი ცოტა ასეთი უნივერსიტეტების მსოფლიოში. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც უნივერსიტეტი გაიხსნა, 30-ზე მეტი სტატია და საერთაშორისო მედია საშუალების ყურადღება მიიპყრო ამ უნივერსიტეტმა, რადგანაც ყოველდღე არ იხსნება ასეთი მასშტაბის უნივერსიტეტები და მე მგონი ჩვენმა საზოგადოებამაც დაინახა, რომ არათუ იქ ბაყაყების ყიყინი და ასე ვთქვათ ჭაობი, არამედ აქ შეიქმნა განათლების ცენტრი, რომელიც ეტაპობრივად განვითარდება და ძალიან დიდ როლს შეასრულებს ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, რადგანაც მოგვეხსენება ყველას, რომ განათლებაშია ჩვენი მომავალი და განათლებაში ჩადებული ინვესტიციების უკუგება არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და სასარგებლო. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა რომ ჩაგორჩოთ ქალბატონო მაგდა და წარმატებას გისურვებთ ამ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვან და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა.